საქართველოსა და უკრაინისთვის ნატოს კარი არ დაიხურება. შენარჩუნებულია ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება, რომ ეს ქვეყნები ალიანსის წევრები გახდებიან. ჟენევაში რუსეთის მთავარი მოთხოვნა შეერთებული შტატების მიმართ სწორედ ნატოს გაფართოებაზე ღია დუარის თქმა იყო. შვეიცარიაში გამართულ 8 საათიან შეხვედრას ცივი ომის შემდეგ ყველაზე დაძაბული მოლაპარაკებები უწოდეს. არავის მივცემთ ნატოს ღია კარის დახურვის საშუალებას. ეს არის უყევი გზავნილი, რაც რუსეთს ამერიკიდან კიდევ ერთხელ მოლაპარაკებების შემდეგ შეახსენეს. ჟენევაში გამართული 8 საათიანი მოლაპარაკებების შემდეგ ვაშინგტონისა და მოსკოვის პოზიციები არ შეცვლილა. რუსეთი ისევ ითხოვს გარანტიებს, რომ ნატო აღმოსავლეთით არ გაფართოვდება, უკრაინა და საქართველო კი ალიანსის წევრები არ გახდებიან. ჩვენ გსურს, რომ ნატოს მადრიდის სამიტზე 2008 წლის ბუქარესტის სამიტზე მიღებული ფორმულა გაუქმდეს და შეიცვალოს შემდეგი სიტყვებით: უკრაინა და საქართველო არასდროს გახდებიან ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრები. დავიღალეთ ცარიელი ლაპარაკით, არასწორი ინტერპრეტაციით, რაც ხშირად ხდებოდა დახურულ კარს მიღმა მოლაპარაკებებში. ჩვენ არ ვენდობით მეორე მხარეს. არავის მივცემთ უფლებას დახუროს ნატოს ღია კარის პოლიტიკა, რომელიც არის მნიშვნელოვანი ალიანსისთვის. ჩვენ არ ვიტყვით უარს ორმხრივ თანამშრომლობაზე სუვერენულ ქვეყნებთან, რომლებსაც სურთ შეერთებულ შტატებთან მუშაობა. არ მივიღებთ გადაწყვეტილებებს უკრაინაზე, უკრაინის გარეშე, ევროპაზე, ევროპის გარეშე და ნატოზე, ნატოს გარეშე. არცერთ ქვეყანას არ შეუძლია შეცვალოს სხვა ქვეყნის საზღვრები ძალით, უკარნახოს სხვა ქვეყანას საგარეო პოლიტიკა ან აუკრძალოს სხვა ქვეყანას აირჩიოს საკუთარი ალიანსები. რუსეთის ასეთი განცხადებები ეწინააღმდეგება საერთაშორისო პრინციპებს და მისი ავანტურისტული გეგმის ნაწილია. ასე აფასებენ ოფიციალურ განცხადებებს მოსკოვიდან ქართველი მკვლევრები. საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტები და ყოფილი დიპლომატები ამბობენ, რომ 2008 წლის ბუქარესტის სამიტზე მიღებული გადაწყვეტილება, რომ უკრაინა და საქართველო გახდებიან მისი წევრები, ალიანსის 30-ვე წევრი სახელმწიფოს ერთსულოვანი შეთანხმება და არ შეიცვლება. ეს არის უბრალოდ რუსული ავანტურა, რომელიც თვლის, რომ აი ესეთი ავანტურებით, აგრესიული ქმედებებით შექმნის კრიზისს და მე ამ კრიზისიდან იპოვის რაღაცა თავისთვის მოგებას. ძალიან მკაფიოდ განაცხადა სახელმწიფო დეპარტამენტმა, რომ ეს მოლაპარაკებებს კი არ უწოდა ჟენევის ამრავლს, უწოდა საუბარი და ძალიან მკაფიოდ განაცხადა, რომ ის ერთგულია პრინციპებისა. მოლაპარაკების საგანი არის უკრაინა და საქართველო და მათი ევროატლანტიკური მომავალი. აქედან გამომდინარე, ეხლა ისე შანსი რომ თქვა უკრაინაზეა მთელი ფოკუსი განატანილი და საქართველოს გარკვეულად ჩრდილში. საქართველოსა და უკრაინის გაწევრების საკითხი ერთი პაკეტია და ორი ქვეყნის ჩრდილოატლანტიკური პერსპექტივებიც ერთმანეთზეა მიბმული. თუმცა რა არის საჭირო ამ პერსპექტივის დაჩქარებისთვის და აკეთებენ თუ არა სახელმწიფოების საკმარის? პოლიტიკის მკვლევრებს ნაკლებ კითხვებს უჩენს უკრაინის ხელისუფლების აქტიურობა. მთავარი პრეტენზიები მათ საქართველოს ხელისუფლებასთან აქვთ. ამბობენ, რომ წლების განმავლობაში ხელისუფლების არ გაღიზიანების პოლიტიკა რუსეთის მიმართ ლოიალური დამოკიდებულების ჩამოყალიბებას უწყობს ხელს. მკვლევრები მთავრობის შეუსრულებელ საერთაშორისო ვალდებულებებსაც იხსენებენ, რაც ქვეყანას დასავლურ გზაზე უკანხევს. მაგალითად, საარჩევნო რეფორმა, მაგალითად, სასამართლოს გამჭვირვალეობა. ეს ორი უბრალოდ მაგალითისთვის მოვიყვანე ის საკითხი, რომელშიც ახლა პროგრესზე ლაპარაკი, რა თქმა უნდა, ზედმეტია, კვირიდან კვირამდე უარესდება მდგომარეობა. ხო, აი მხოლოდ აი შარლ მიშელის დოკუმენტის მაგალითზეც რო ავიღოთ, ეხლა ის ევროკავშირია, რა თქმა უნდა, მაგრამ პროცესი ხო ძალიან მსგავსია იქ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მიმართულებებით, რომელიც ნატო საქართველოს განსაზღვრელ დოკუმენტებში არის ასახული. დღეს გვაქვს რეგრესი. თვითონ ის ფაქტი, რომ რუსეთი დღეს თავს უფლებას აძლევს ამ ტონით ისაუბროს სუვერენულ სახელმწიფოების გადაწყვეტილებებზე და ამ ტონით ესაუბროს დასავლეთს მათ ბედზე, მას აქვს განცდა, რომ დღეს საქართველო პრაქტიკულად დაგულებული იყოს. უკრაინის კონტექსტში ბუნებრივია, რომ საქართველო იმთავითვე იგულისხმება, იმიტომ რომ თუ იქ რაიმე შეიცვალა საქართველოში, იმთავითვე რუსეთს თავის პოლიტიკა აქვს ამ წოთას ხელისუფლების გზით გატარებული. ექსპერტებისა თუ ოპოზიციის კრიტიკის შემდეგაც მკაფიო პასუხი რუსეთის ულტიმატუმის მიმართ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს არ გაუკეთებიათ. ფრალდებებს პარლამენტის თავდაცვისა და უსაფრთხოების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილემ უპასუხა და თქვა, რომ საქართველო ყველაფერს აკეთებს მთავარი პოლიტიკური მიზნის ნატოში ინტეგრაციისთვის. უპროცენტებო არის გაზრდილი სამხედრო თანამშრომლობის მიმართულებით თანამშრომლობა საქართველოსა და ნატო შორის. საქართველოსთვის შეიქმნა მხოლოდ ნატო საქართველოს ერთობლივი სწავლება, ეს არის ექსკლუზიური სწავლება საქართველოსა და ნატო შორის. ასე რომ საქართველოსა და ნატო შორის თანამშრომლობა არის დინამიურად მზარდი.
ჟენევაში გამართული დაძაბული და უშედეგო შეხვედრის შემდეგ რუსეთთან კიდევ ერთი მოლაპარაკება გამართება. ნატო-რუსეთის საბჭოს შეხვედრა ხვალ ბრიუსელში ჩატარდება. რუსეთ-ამერიკის მოლაპარაკებების შემდეგ საკმაოდ კრიტიკული ვიდეო მიმართვა გაავრცელა ამერიკის ელჩმა საქართველოში. კელი დეგმანმა ამ ვიდეოში ილაპარაკა რუსეთის მხრიდან საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციაზე, დეზინფორმაციაზე და საქართველოსა და მისი მოკავშირეების დაყოფის მცდელობაზე. The United States respects the ამერიკის შეერთებული შტატები პატივცემს თითოეული ქვეყნის სუვერენიტეტს, მათ შორის საქართველოსა და უკრაინის სუვერენიტეტს. რუსეთს ვერ ექნება ვეტოს უფლება თქვენს სუვერენულ გადაწყვეტილებებზე. პრეზიდენტ პუტინის მიზანია ხელი შეუშალოს ამ ქვეყნებს, მათ შორის საქართველოს, იმოქმედონ როგორც სრულად სუვერენულმა და დამოუკიდებელმა სახელმწიფოებმა, რომლებსაც აქვთ უფლება აირჩიონ საკუთარი პარტნიორები უსაფრთხოების სფეროში. ქართველები რუსეთს ძალიან კარგად იცნობენ, თქვენ იცით როგორ ატრიალებს კრემლის სიმართლე ეს და ამახინჯებს ისტორიას, ცდილობს რა ხალხის დაბნევასა და გაყოფას. თქვენ ყოველდღიურად განიცდით რუსულ აგრესიას რუსეთის მიერ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ოკუპაციის და დეზინფორმაციის მუდმივი შემოტევის სახით. რუსეთი წლების განმავლობაში ცდილობს დაყოს შეერთებული შტატები და ჩვენი ევროპელი მოკავშირეები და პარტნიორები, მათ შორის საქართველო. ეს კი უბრალოდ ბოლოდროინდელი მცდელობაა. ჩვენ ამას არ დავუშვებთ. მოდით მკაფიოთ, ვთქვათ, კრემლს სხვა არაფრის შეთავაზება არ შეუძლია გარდა შიშის, ჩაგვრისა და დეზინფორმაციის. ცისა ეს არ არის იზღირებულებები, რაზეც საქართველო და შეერთებული შტატები დგას. ჩვენ მზად ვართ შევხვდეთ რუსეთს კონფლიქტის თავიდანაცილებისა და დეესკალაციის მიზნით, მაგრამ ჩვენ არ შეგვიძლია და არ ვაპირებთ დავთმოთ ევროპული უსაფრთხოება, სუვერენიტეტი თუ თავისუფლება. საქართველოს დევიზი ჩვენი დევიზია. ძალა ერთობაშია. მადლობა. ასე რომ ამერიკული გზავნილები ვაშინგტონიდანაც და თბილისიდანაც საკმაოდ მტკიცია, თუმცა მკვლევრები რუსეთის მხრიდან ავანტურისტული პოლიტიკის გაგრძელებას ისევ ველოდებიან, რადგან თუ საქართველო და უკრაინა გახდებიან ნატოს წევრები, რუსეთი მთელ რეგიონზე გავლენის სფეროებს დაკარგავს.